ჩვენი აქცია არის ევროსაბჭოს ევროკავშირის წარმომადგენლობასთან საქართველოში. ეს იქნება აქციები დასავლელი დიპლომატების წინააღმდეგ, რომლებიც გვაძალებენ სოდომიას, კარლ ჰარცელები და სხვები. ორი ორგანიზაცია ბავშვთა დაუყოვნებლების დაცვის საზოგადოება და ასევე ახალგაზრდული ცენტრის მეობა. დავით მოდი შენ. და ასევე მრევლი არის. ჩვენ ვითხოვთ შეხვედრას ბატონ ელჩთან. მას დაუწოვებთ წერილს და დავალაპარაკებით თუ შეხვდა თუ არ შეხვდა, მაშინ აქ ღიად წავიხოთ ჩვენ მოწოდებას და თუ შეიძლება რომ გადაცემ ხდება თუ არა ევროკავშირის ელჩი ბატონი კარლ ჰარცელი. მოდი და მაშინ ხდება თუ არ ხდება. არ მისი წარმომადგენელი სულ ერთია ნებისმიერი. ჩვენ ახლა გვინდა რომ გადავცეთ წერილი საქართველოში LGBT პროპაგანდის დამძალებლებს, ამ შემთხვევაში ევროკავშირის ელჩს კარლ ჰარცელს, რომელიც ღია LGBT პროპაგანდას ეწევა ჩვენს ქვეყანაში, ახორციელებს ეწოლას ყველაზე და ყველაფერზე, პოლიტიკოსებზე, სასულიერო პირებზე, საჯარო პირებზე. ო დაუშვათ და შევიშვებენ, მაშინ შევდა გადავიდეთ. ბავშვთა დაუყოვნებლების დაცვა ჩვენ ვარ. ფოტოშოუ შარლ მიშელმაც გამოხატა ეს LGBT პროპაგანდის ძალადობრივი პროპაგანდაში ჩაერთო ისიც და მის მიმართაც, რა თქმა უნდა, არის პროტესტი. ბავშვთა დაუყოვნებლების დაცვის საზოგადოებას თუ არ იღებს, მაშინ ვისიღებთ. თბილისი პრაიციდან გასაგებია. ჩვენ ვიცით რომ დასავლეთის სულ ელაპარაკება ღიაობაზე, გამჭვირვალობაზე, ტრანსპარენტულობაზე, მაგრამ ძალიან ხშირად უარს აცხადებენ ისინი უბრალო მოსახლეობასთან შეხვედრაზე, უბრალო ხალხის ხმის მოსმენაზე, რადგან მათი საქმეები ბნელია და მათთვის რთულია საზოგადოების წინაშე წარდგომა, რთულია საზოგადოების წინაშე თავის მართლება. იმ ბოროტებისთვისაც ისინი თესავენ ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად ბავშვების წინააღმდეგ მთელ სოფლიოში. საკმაოდ მწარე წერილი გვაქვს და ფილმებს წარებს დავალაპარაკებით. როგორც ქრისტიანული ჰუმანურობის დაცვის შეგვიძლია. დავით ურა გადავიდეთ შემო. ყველა ვერ შეხავთ ხალხი შეიძლება რამოდენიმე აი ეს არის ჩვენ ერთად ტელევიზიას გადაღებას არ უშვებენ. სამი საზოგადოება, სამი კაცია და ეს სამი ორგანიზაცია. აი შეხვედრა როგორ? შეხვედრა. არა, ვინ შეხვედრა თვითონ? შეხვედრა ესე არ ხდება, უნდა თან დარეკოთ. აწევდა გამო. მაშინ წერილს ჩავაბარებ და შემდგომ როგორ? ჩემთან შეკეთდა. ჩავაბარებ. სახელმწიფო ერთმანი ურაფანაუნიშვილი. გასაგებია შემოწ. ორგანიზაცია საიდანაც ბავშვთა დაუყოვნებლების დაცვის საზოგადოება. მოწერხელი. ჩვენ ამ წერილს წავიკითხავთ ხო მე? მაყურებელს აინტერესებს რას მიმართა. ილია მაგლა მოწერხელი. კიდე ერთის მოაწეს. შემოვიდეს ვისაც. ილია მაგელანი. ბატონო დავით. როგორი მოლოდინები გაქვთ ამ კვირეულთან დაკავშირებით და ამ თავხედობაზე, რასაც ევროპარლამენტი იჩენს ჩვენ ქვეყნის წინააღმდეგ. მოაწეროს. ჩვენ გავიდეთ და გადავცეთ. კარგით. გავიკითხოთ მეგონი ჯობია და შემდეგ ბატონი ილია მარგველანის მოაწეს. შენ მოაწერო ხელი. დავით ხო წაიკითხოთ. არა, გურამ ხანი ვარ გავდო. და ის მოიწ. ვაფშე აქ ხო არ ჩავ. ამას უკვე მოვიზრობ, აღარ ხოვენ გარეთ ხოვის ფაშისტი. ანუ, მეგობრებო, წერილის დატოვებაზეც რამდენ ხანი იფიქრეს. მომისმინეთ. აქეთ პლაკატები აქეთ დავალაფრ, კაცო ამის ფონზე იდე. ამის ფონზე იდე. პლაკატები შემოვატრე. პლაკატები არ გამოჩნდება ეხლა არა. პლაკატები მოიწაეთ. მე უკან დადეკიდო პლაკატები.
მაგარია შავი პლაკატი. აი უკან მოით პლაკატები უკან. ჩემ წერილი ჩაიბარე. შენ ეხება ეს წარეკითხა უცხოელება რა. გლის თაგნელი. გადი. LGBT rights are the nest of pedophilia. რა თქმა უნდა, ეგ ჩვენ ხედავთ ბავშვები როგორ გამოყავთ პედოფილებს ტრანსგენდერების ფორმებში და აცეკვებენ, დაცინიან, თვითონ ტაშს უკრავენ და ამით ყვნიან ბავშვებს. ესეთი აბსურდული საუბრებიც გვესმის, რომ თითქოს რაღაც 5 წლის ბავშვს ეძახიან ტრანსგენდერს და ეს ზდიან აი ამ გარყვნილებაში, აი ეს ავანტყოფი ადამიანები, თვითონაც აწოდავები არიან, მაგრამ მოდი მერე, მოდი. მინდა წი დავიჭერ მომენტ. არა, შენ როგორ დავიჭერ? არა მოდი. მარო გაიჭა. შეგვიძლია? ხო. დიახ, შეგვიძლია. მეგობრებო, სატონა დაწივა, აი კუთხიდან რომ გადაიჭირა. დავიწყოთ. მეგობრებო, აი აგერ ნახეთ ყველა ნათელი მაგალითი, რაოდენ ბნელი ორგანიზაცია ევროკავშირი ბავშვთა უფლებების დაცვის საზოგადოებას შევიწვით დაახლოებით 5000-მდე მხარდამჭერს მრევლის სახით. ასევე ახალგაზრდული ცენტრის ნეობა ჩვენზე გამოქვეყნდა სწორედ ცოტა ხნის წინ ნიუსები Facebook-ში, რომ 2.800.000 კაცმა მოიცვა და შემოვიდა ჩვენთან კონტაქტში და დაგვილაიქ აქაც ძალიან ბევრმა ჩვენი მოთხოვნები და აი ბატონი ჰარცელი ევროკავშირი, რომელიც ჩვენი უფროსია, ჩვენი მთავრობის მთავრობა დუმს და ბნელად აქვს გადაკეტილი თავის სივრცე. მე ხა დავიკითხავ ღია წერილს, ეს ერთი ნახევარი გვერდია, რომელიც დაიდება სოციალურ ქსელში, სხვა გვერდებზე რომ თავისთავად დაიბლოკება, ასევე დაიდება პრესაში და ათასობით ქართველი მოაწეს ამას ხელს და განსაკუთრებით LGBT პრაიდის წინ, რადგან ესკალაცია აქვს ნომების და სიტუაციის. ვიწყებ საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ელჩს ბატონ კარ ჰარცელს. ბატონო ჰარცელ, სად გაიზარდეთ? რომელი ველური, კასტმოძულე, ბნელი, დილწმოყვარე კულტურის წარმომადგენელი ბრძანდებით? ბატონო ჰარცელ, როგორ ბედავთ უცხო ქვეყანაში, ჩვენ ქრისტიანულ სახელმწიფოში იქადაგოთ და გაავრცელოთ დედამიწაზე უდიდესი გარყვნილება, ბინძური ჰომოსექსუალიზმი. როგორ ბედავთ ჩვენ დედაქალაქში, ჩვენი შვილების გასაყვნელად და მთელი საზოგადოების, ქალაქის, ქვეყნის წასაბილწად დაორგანიზებულ, ეგრეთ წოდებულ მარშს მხარი დაუჭიროთ და მის ჩატარება დაავალდებულოთ, მოთხოვოთ ჩვენ დამოუკიდებელ მთავრობას, სამართალ დამცავებს. ასევე ბატონო ჰარცელ, თქვენ არაფერი გესაქმებათ არ საპატრიარქოში და არც ერთ ბავშვთა სახლში. ბატონო ჰარცელ, სწორედ თქვენ კისერზეა ყრალი თბილისი პრაიდის ოფისთან, ნინო ლომჯარიასთან და სხვა ბილწი სოდომიის ღია ადეპტებთან, ზონდერებთან ერთად ერთ-ერთი სამაგალითო ნინო წმინდის ბავშვთა სახლის დარბევა, განადგურება და ეკლესიის წიაღში აღზრდილი პატარა ბავშვების ბედის ანაბარა, გაურკვეველი მიმართულებით მიმოფანტვა, ხოლო პანსიონატში მცირე ნაწილი დარჩენილი ბავშვების წასაბილწად კი მათთან ლესბოსელი, გეი აქტივისტის, შარშანდელი ონლაინ პრაიდის მთავარი მოდერატორის ანა აბაშიძის და მისნაირების შეშვება. მოგიწოდებთ სასტრაფოდ და სამუდამოდ თქვენი ნებით დატოვოთ ჩვენი ქვეყანა. ბინძური, ბნელი, კასტმოძულე და აგრესიული სოდომური იდეოლოგიის ასპარეზი არ არის ჩვენი სამშობლო. ბავშვთა უფლებების დაცვის საზოგადოების თავმჯდომარე გურამ ბალავანდიშვილი, ახალგაზრდული ცენტრის ნეობის დამფუძნებელი დავით ლოთქიფანიძე, მრევლი ილია მარგველანი. ეს წერილი დაიდება პრესაში, ასევე ინტერნეტში, რათა მთელი საზოგადოება შემოუერთდეს მას ხელმოწერით ამ მოთხოვნებს. ხელმოწერები გრძელდება. ვითხოვთ ჰარცელის გასვლას და ანუ ხალხაცელი სახელმწიფოს და პრაიდის გაუქმებას, ხო? ხალხაცელი სამართალებს სამართალებს რა არის? ჩვენ ვითხოვთ ზოგადად პრაიდის გაუქმება, თავისთავად ხადია, ვითხოვთ ჰარცელის გაძევებას, როგორც პერსონოგრაფას, ასევე ამერიკის ელჩთან გადავალთ ეხლა ჩვენ აქ და ამასაც ვითხოვთ, მაგრამ ამის გარდა პრაიდისა, ესენი გარდა ბავშვთა საყრისა, ესენი მათ ოკუპირებულია მთელი მედია იდეოლოგია, მთელი განათლების იდეოლოგია და მიზანმიმართულად ჩვენ ამის გამოცდილება გვაქვს, რაღაც გაბრალებ და შეთქმულება
გვაქვს თუ რა ხდება უცხოეთში, როგორ გმინავს ის აი ამ LGBT დიქტატურის ქვეშ, უშით მამაო ბრძანა, სად არის ძალადობა, როდესაც ბავშვებს აშვილებენ ერთკესიან წყვილებზე, როდესაც ხდება ქორწილება, როდესაც სკოლაში შემოდო LGBT ზონდერები, ეს ხო ძალადობაა ბავშვებზე, მაგრამ ვერც ერთი ჟურნალისტი, ვერც ერთი პოლიტიკოსი, ღია, ვერც ერთი ხელოვანი სპორტსმენი ვერ ბედავს თქმას, რომ ეს არის საშინელი ძალადობა, იმიტომ რომ ეს LGBT დიქტატურა მათ ემუქრება სამსახურიდან გაშვებით, კარიერის დასრულებით, როგორც ქაბატონ თამარი ვერ დაეხურა, მაგრამ ხალხს ვერ მოერევიან, ჩვენ მზად ვართ, ჩვენი თავი გადავდოთ ჩვენი კარიერა, ჩვენი კეთილდღეობა და მოვითხოვოთ ვინძურ ადეპტების აქედან გაშვება. ეს რაც შეიძლება. 5 ივლისს რას აპირებთ თქვენ? როგორ იქნება გეგმა? შეიკრიბები მოგეხსენებათ 5 ივლისს დაანონსდა 13 ორგანიზაციასთან ერთად შეკრება, თუმცა ჩვენ ბავშვთა უფლებები და კიდევ რამოდენიმე ორგანიზაცია და ასევე მრევლი ვაპირებთ, რომ ყოველ შემთხვევისთვის საღამოს 7 საათიდან დავიკავოთ რუსთაველის გამზირი, 1-2-3 კარავი გავშლოთ, იმიტომ რომ მართლაც ღამისთევა ადვილია და შევიღაცა შეიძლება წამოწეს თუ დაიღლება, სულად გახდება. იქ დავუცადოთ, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი რა არის? ჩვენ არავის არ დავდევთ ფიზიკური ტყმევით. ჩვენ გვინდა რომ ის ტერიტორია დავიკავოთ, რომ ისინი ვეღარ მოვიდნენ, ადგილი ვეღარ დაკავებული იყოს და თუ მაინც მოვლენ, ჩვენ ვიდგე ვერ მოვლენ. ერთადერთი შანსი ესენი მოვიდნენ, თუ პოლიცია დაიღებს ჩვენ დარბევას, ანუ დასახიჩრებას, ცემას და ჩვენ მზად ვართ, რომ არ წავიდნენ და მე თითქმის გამოურიცხავ, თვითონ განცხადების ხარჯზე და განცხადებების გამო და თუ მაინც გამოურიცხავ, რომ არ გონია, რომ გაწირონ ისე ქართული ხალხი და ანაფორიანი ხალხი, რომ მათ დაერიონ. თუმცა არაფრის გარანტია არ არის. ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ბევრი, რომ უკან დაეხიოთ თავრობა. LGBT aggressive to be expelled from Georgia. 40 წუთი მოვად ამერიკის საელჩო და ეს ევროპელი პარლამენტარები აქედან გავემართებით ჩვენ ამერიკის საელჩოსთან. ეხა რომანი საათია? 2 საათი საელჩო. გოვან დროკოუნე ხალხა. იქაც ალბათ 40 წუთი გახევარი საათი მეტი არა. აქ ხალხი მეგობრებო, აი დასრულდა აქცია, სრულდება ევროსაბჭოს წარმომადგენლობასთან საქართველოში. ჩვენ იცით რომ პირველიდან 5 ივლისს არის დაგეგმილი პრაიდი, რომელსაც ლობირებს აი ეს მთელი დასავლეთი და ჩვენ ვინც არის ამისი პატრონი უცხოეთიდან, მათთან მივალთ, მათ მოვთხოვთ პასუხს, რომ დაასრულონ ზეწოლა ჩვენს ქვეყანაზე, დაასრულონ ზეწოლა საქართველოზე. დროს სხვა ვარიანტში ჩვენ მთავრობას არ აქვს იმის ძალა, რომ თვითონ აღუდგეს ამას წინ. ეს არის სამარცხვინო პოზიცია მათი მხრიდან, ჩვენ ამას არ ვამართლეთ, ეს არის სამარცხვინო პოზიცია, რომ ენის მოჩლეკით ლაპარაკობენ სოდომიტებთან, რაც არ უნდა ძალა ქონდეთ მათ და ჩვენ კაცრ პასუხს გავცემთ, კაცრად მოვთხოვთ ნატოს და ევროკავშირს დაგვანებონ თავი, დაანებონ ჩვენ შვილებს თავი და თავიანთი ბინძური ხელებით უცდილობენ ჩვენი შვილების გარყვნას, ჩვენი შვილების სულში და გულში ხელების ფათურს არა სოდომ საქართველოში. ჩვენი აქცია გაგრძელდება ამერიკის საელჩოსთან, ვისაც გექნებათ საშუალება მობრძანდით. ხლა ეს რა თქმა უნდა არ არის ფართომასშტაბიანი აქციები, არ იყო დიდი დაანონსება, ეს არის დასაწყისი, პროტესტის დასაწყისი არის ეს. გახურება ასე ვთქვათ და 4 ივლისს ჩვენ უკვე საღამო საათიდან იცით რომ ვდგავთ კარვებს, რათა 5 ივლისს დაგეგმილი LGBT პარადი რუსთაველის მეტროსთან გავუკვდეთ. ჩვენ დავიკავეთ რუსთაველის მეტროს ტერიტორიას, დილიდან გამოაცხადეთ უკვე სამღვდელოება, გამთენიიდან მოვა სამღვდელოებაც, რამდენიმე მოძღვარი უკვე საღამო საათებიდან მივა, მრევლიც მივა, რომ ჩვენ დავიკავოთ რუსთაველი და საქართველოს დედაქალაქის ცენტრალური ქუჩაში წაბულწვის საშუალება არ მივცეთ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი შვილების მტრეებს, გამყნელებს. აი დავფიქრდეთ, ვინ უფრო დიდი ბოროტმოქმედია, ის ვინ ჩვენ სახლს გაგვიძარცვავს, თუ ის ვინ ჩვენ შვილებს გაგვიყნის და გაგვიმამათმავლებს და გაგვილესბოსელებს. ხო, ვინ უფრო დიდი წერია ჩვენი, რა უფრო დიდი პრობლემაა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი შვილების გარყნა, თუ ავაზაკი, რომელიც ფულს გვართმევს და სახლს გვიყურავს. აი ეს ბრძოლა, ამიტომ ამ ბრძოლაში უკან დახევა წარმოუდგენელია და ესენი არიან ყველაზე დიდი მოძალადეები. ყაჩაღებზეც ნებისმიერ მტერზე, ხო? თუნდაც ისლამისტები რო გავიხსენოთ, ჩვენ გტაცებდნენ შვილებს, ტყვეც ყიდნენ, მერე იმ ბავშვებს წმენას ართმევდნენ, სამშობლოს ართმევდნენ, მაგრამ
კაცს მაინც ტოვებდნენ კაცად და ქალს ქალად და ესენი ჩვენ შვილებს და თავიანთ შვილებსაც სამწუხაროდ უკარგავენ იდენტობას, იმიტომ რომ ისინი თავის უკარგავენ ქალობას და კაცობას. ისინი როგორც ისლამისტები თავის იდენტიფიცირებას ისლამში ახდედნენ და ვინც ისლამს არ იღებდა, იმას თვლიდნენ თავის მტრად, ეს ძალა, ეს ლიბერალური ძალა, რომელიც არის LGBT ძალა, თავის იდენტიფიცირებას აკეთებს LGBT-ს მიმღებლობაში. LGBT ცოდვის მიმღებლობაში და ყველა ის, ვინც ამ ცოდვის წინააღმდეგია, ყველა ის, ვისთვის ეს მიუღებელია, ეს არის მათი მტერი. და ისინი ცდილობენ, რომ ადამიანები, ვინც მათი მტერია, ან ისინი დაიმორჩილონ, ან დაამარცხონ, ან რეპრესიები დაიწყონ და ზუსტად ეს რეპრესიები იწყება მთელი სოფლიოს მასშტაბით და ჩვენ ხედავთ ჩვენი ქვეყნის მასშტაბით. გავიხსენოთ, თუნდაც ავსტრალიაში სოფლიოს ნომერ პირველი მორაგბე, ხო, ფოლაუ, რომელმაც თქვა, რომ ჰომოსექსუალიზმი ცოდვაა და შეუნანობლობის შემთხვევაში ადამიანი მოხდება ჯოჯოხეთში, ეს ადამიანი გააგდეს ნაკრებიდან, გააგდეს კლუბიდან და დაუნგრიეს კარიერა და სოფლიო ჩემპიონატზე, რომელსაც უნდა გაეფრთხინა, დატოვეს მის მიმართ. ხო, ხედავთ ჩვენ რა ხდება სოფლიო ევროპის ჩემპიონატზე ფეხბურთზე. ვერც ერთი სპორტსმენი ვერ ბედავს ამის საწინააღმდეგო აზრის დაფიქსირებას. ვინც აფიქსირებს, ყველა რეპრესიების ქვეშ ყვება. გავიხსენოთ თუნდაც ჩვენი თამარი ვერის შემთხვევა, ხო, რომელმაც თქვა, რომ LGBT პარადი არის უმსგავსობა. ამ ადამიანმა სარამ ბოდიში არ მოიხადა და სარამ არ თქვა, რომ ჩვენ LGBT-ებს ვუმღერებო, მანამდე მას არც ერთ საკონცერტო დარბაზში არ უშვებდნენ. აი ეს არის LGBT დიქტატურა, LGBT ფაშიზმი, ეს არის დევნა, რომელიც ჩვენ შვილებს წარწმედით ემუქრება და ჩვენს წარწმედავს, თუ ჩვენ ამას დუმილით შევხვდებით, რომ დუმილი არის თანხმობის ნიშანი. ეს არის ყველაზე საშიში რელიგია, რელიგიურ წმინდა პლანში არის აყვანილი LGBT, ეს არის ის მოძრაობა, რომელიც საბოლოო ჯამში, რომელიც მიზანიც არის სოფლიოსთვის ანტიქრისტესთვის ტახტის მომზადება, იმიტომ რომ ანტიქრისტე ჩვენ ვიცით წმინდა წერილიდან რომ ის მოვა იმ სოფლიოში, რომელიც მას მიიღებს დროშებით და დიდი დაცემა იქნება, როგორც იყო წარღუნსა და სოდომ გომორში. და ზუსტად აი ამ ცოდვის გავრცელება ხდება. ეს არის ბოროტის მანქანება და ეს იდეოლოგია ამ ცოდვაში ჩავარდნილ ადამიანებს ატყუებს და ეუნება, რომ ისინი მონები არიან თავისი მდგომარეობით, თითქოს მათ არ შეუულიათ გათავისუფლება და ამ მდგომარეობიდან გამოსვლა. არადა ქრისტიანობა ყველა ადამიანს ეუნება, რომ შენ ხარ თავისუფალი, შენ შეგიძლია დაძლიო შენი დაცემა, თუნდაც ბიწერების უბსკულში იყო. ამიტომ ცოდვა LGBT-ობა განაჩენი არ არის, ეს არის დაცემა, რომლიდანაც წარმოდგომა ადამიანს შეუძლია და მით უმეტეს შეუძლია ღვთის შეწევნით. აი ამას ამბობს ქრისტიანობა და ამისთვის გვდევნით ჩვენ LGBT მოძრაობა. არა მარტო მე, არამედ ჩამოვთვალეთ სოფლიოში უამრავ ადამიანს. დიდი მადლობა, ვისაც შეგიძლიათ გელოდებით ამერიკის საელჩოს. 2 საათი.